არა, ჩქა რა, თორე მოვიდა და დავჭირე. აბა მთავარ სათამაშოს ვინ ჩამოგიდა? არა, ეს უბრალოდ არა, ეს პროდიდია, შეგეძე? ახალი წელია. Да мы сахарту შეიძლება. Шегуцлия, раз правда. Раз что? Ахури алило, магнит. Single bells. Single bells ყველა საერთ. Last Christmas. Тетрици და пипки цვივა. Ესე ცირო. ახალი სიმღერაა საჭირო. Да, კი. Пара сад არის. საიდუმლოდ გეტყვით, რომ საქართველოს პირველი არქი და გადაცემა ახალი დღე ვაცხადებთ საახალწლო სიმღერის კონკურს, რომელიც აუცილებლად გახდება საახალწლო ჰიტი. და სწორედ ამიტომ ეს დღესასწაული რო შედგეს, მოგმართავთ კომპოზიტორებს, ნიჭიერ ადამიანებს, ავტორებს, აი ამ მისამართზე გამოაგზავნოთ თქვენი დაწერილი სიმღერა 1 დეკემბრამდე და პლუს იცოდეთ, რომ გელოდებათ საოცარი არანჟირება და ფანტასტიკური ვიდეო კლიპი. ასე რომ იჩქარეთ.